ილა მშვიდობის როგორ ხართ? როგორ აგვიგრი და გოგოებო რა სიტყვით? ხუში, უკვე საღამოთი რაღაცნაირად ციოდა თითქოს. აგრილდა. ხრმა შემოდგომაში შევდივართ. ამა მინდა ეხა დავლიოთ და მე რაღაც საქმეები და კიდევ ვფიქრობდი მომაგონათო და ეს რაღაცნაირად მოხარშული კვერცხი. არ ვიცი, ესეც ალბათ სეზონს მოყვა. ეს ჩემი ფიქრი. მომინდა თითქოს. ახან გამახსენდა. მოხარშული კვერცხი დიდად არ მიყვარდა. ის მახსენდება ხოლმე, მაგრამ ალბათ მომინდა და მომხარშა. კვერცხი დავკა. მაგრამ ყავასაც ვუგებ. მინდა და გამეკეთებინა ბლინები მათ ესთვის, მაგრამ მაწონი აღარ დამხვდა. ვერა ვიყიდით მათე, ხო ვიგიკეთ ხო და შუადღით უნდა გავუკეთო აუცილებლად, იმიტომ რომ გუშინაც მთხოვდა უნდა. მომდა ალბათ. თან ეს რაღაცა მაქვს, რა ვიცი, ბლინების რა ეს. შოკოლადის კრემი, თხევი. შოკოლადი ხელი, ნუტელა საერთი არ არის, ეგ ბლინებისა ძალიან ხელია. მინდა აკატისვა? ეგო? ნუტელა მიყიდები. ნუტელა არ არის. მიყიდი ხოლმე. იყიდი, მაგრამ ანა ყველა ნუტელი არ აკვატება. ერთამ პატარა ნუტელები რა არის? სუბაში, არ ვიცი, დედი რამდენი ხანია იცი არ მიყიდია. 10 ლარი? ანუ სიმართლე არ ვიცი. ალბათ ხო, ეგრე იქნება, პატარები 10 ლარი იქნება. დიდები? დიდები მეტი. ისეთი მიგონდა ხო იცი? შეხედა. თეთრებში როდა? ხო. ეგენდე. 10 ლარი? ნუთელას ეძახი? ნუთელა რო აძლია თეთრი ისრო. ოღო მაგაზია. მოხარშული კვერცხი გინდა? ეს ტიპი ბევრს მოლაპარაკებს სამუშელაზე არა. უთი ლარი მი რატო? რო ნუთელა ვიყი და 5 ლარი მე. 5 ლარი არ გისმეთ ნუთელა. მა? ეხა ვერ გაგიშვებ მაინც. 10 მოსამზადებელი ხარ და სკოლაში მიდიხარ. ავაზავე ხა რამის გაჭმე? კვერცხი მიდიხარშო. ნა. წასო ხარშო, არ ვიცი. დიდათ არ უყარ. ნიკა უფრო იყო გინდა? ხო. ნიკა უფრო იმაშება რა ქვია? წვავს ხოლმე. პურიც აყიდელი მაქვს რა ვიცი, რაღაც მეტად ერთია. გამოიფრიკება ხოლმე. ზოგჯერ ცოტა პურს ჭამენ, ზოგჯერ მე პურს ჭამენ და მე ვეღარ ვიგებ რა. როგორ უნდა ვიგებო? მართლა ვეღარ ვიგებ. ბანანი, მოდი ბანანი. ძალიან კარგი ამბავი გავიგებ. ხო ამბობ ხოლმე რომ რაღაც ამ იმას წუხარებას გულში დაარც და თითქოს ნაღვენს მე კარგი ამბებიც მოსდეს და შორენახო იცი ჩემი მეგობარი და ქალი და ჩემი გული ყველაფერი. სახლი იყიდა და ბულოცა კიდევ ერთხელ აქედან საფრანგეთშია შორენა. ოდა ძალიან გამეხარდა, აი ძალიან ძალიან. აბაიანა ინადი, ამენ ჩემი ხელის მომკიდია. ვეშ მეჯვარე. ჩემი გოგარი. აბაია პოპაი. მოგეუბნებით, ჩემი და ძალიან მიყვარს შორენა, აი ძალიან. მიყვარხარ და გისულე უამრავ წარმატებას. პატაპოპა ინადი შამენ თანზენ გულიღვეშ. დედა. აბა. მე შეჭამა. მოვალიყოთ. მასაც დამილოდოთ, რა ვიცი. შეჭამა მომდენი შოკოლადი. ის კვერცხი.
რა? მაგდენი შოკოლადი მიშეჭამა. რა მაგდენი შოკოლადი? სადი შეგვი შოკოლადი? აი ამ ხელებო იდით. ამაკო. ქვენ შეჭამ, ჩეი, გასაკუთრებით. ვარაფერთა ჭამს ისიც აღარ ახსოვს მე მგონი ამ ბავშვს. ლეგოს მურაპა გავხსენი ვიციო უგემრიელესი იქნება წინა წინ ვიცი და ჩემს გაკეთებული მურაპა ხო ვიცი როგორსაც აკეთებს ნახე როგორ გიზიანებს ბზინავს პრიალე პრიალ პრიალ მაგ აი ესეთი და მოდი შევატაროთ ყავაც და ნახოთ აბა ერთი როგორ მოუხდება ლეგოს. ლეგოს მურაბა ყავას როგორ მოუხდება ნახოთ. ნახოთ და ნახოთ. კვერცხს მე შევჭამ. გამოგვიანებ. ალო შეხვდა სულ და მოდა ძაგემ დიებია და უხდება ყავას. ლეგოს მურაბაც უხდება, საზამთროს მურაბაც უხდება. ნუ ჩაის მურაბები ახლა ის კენკრა უფრო ჩაის თან ალგემბიელი ალუბალი. მალინა. მაგრამ ეს ამას ძალიან კაია. ხოდა ესეც სასახარულო ამბავი გავიგე გუში. დამათვალიერებინა ბინა, ძალიან მომეწონა, საღამოც ძალიან დიდხანს ვილაპარაკეთ და საღამო მქონდა ერთი სიტყვით. მეგობარი, არ მყავს ბევრი. და ვერც გეყოლება ბევრი მეგობარი, მაგრამ ვინც მყავს, თითებზე ჩამოვთვლი. და ძალიან მიყვარს. ალბათ ერთია ეგეთი ფიქრი, რომელიც ახლო არ მინახია და ძალიან მიყვარს. და ვთვლი მეგობრად, ნამდვილად. უნდა მიწერო ახლა რომ გადავიღებ ვიდეოს აუცილებლად. შორენა აქტიურად ბავშვობის მეგობარია, ეგერთი მყავს, ეგეთი. ერთად რომ მოვდივართ. უნდა გამიმართლა მასში, მისი ერთი ხმის გაგონება ხოლმე რომ გამირეკავს. მაბედნიერებს. ვერ ხედავთ ერთმანეთს. მეც ვერ ჩავდივარ ახლა. პრინციპში მე შემიძლია რომ წავიდე და ნახო. მაგრამ შორენა რაღაცნაირად ჯერ ვერ ჩამოდი რაღაც პროცესში არის საფუძვლისა და მაგით.
მე ისიც ჩამოვა. მე წავალა. მეგობარს ივერიქში ალბათ უნდა ენდო. და მე ამ რამოდენიმე ადამიანს, რომლებიც მყავს, ვენდობი. ნდობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ნდობა დაიკარგა, აზრი აღარაფერს აღარ აქვს. სითბოს გამოვლენა დრო უნდა გამოუყო მეგობარს, დრო სითბო გამოავლინა, სიყვარული გამოავლინა. ამ ურთიერთობებს ყველანაირ ურთიერთობაში პირდება მოვლა, ჩემო სიხარულე. ჩემი გადასახედიდან. ატივის ცემა ძალიან მნიშვნელოვანია და დისტანციაზეა. ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია. გია არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. მარტო მე უგვი არ არის, აი ძალიან, მაგრამ თუ მეგობრობთ და ძალიან კარგად ვუკეთ ერთმანეთს და ის რაღაცა პატივის ცემა არ უნდა დაიტარგოს არასოდეს. და დისტანცია, რას ვეძახი დისტანციას ახლა? ჩვენ ერთად ვცხოვრობთ და წარმოიდგინეთ თქვენ რა ძალიან ახლო ურთიერთობა ყო ყოველ დღე, მაგრამ აი ეს დისტანცია მაიც არის. და ერთმა ბიჭმას თქვა ესეთი რაღაცა, ძალიან მახსედება ხოლმე მაგ ბიჭის ნათქვამი და ძალიან ტკიანი ბიჭია. ყოველთვის მახსენდება და ცხოვრებაში ვიზი. დისტანცია საკუთარ თავთანაც არის საჭირო. ეს რაღაცა ცოტა ისეთი სიტუაცია, უნდა დაუფიქრდე. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანები რაღაცა გაუცხოვებულები არიან ერთმანეთს. არა, პირიქით. ძალიან პატივისცემას ნიშნავს ეს დისტანცია, რომელიც არ უნდა დაიშალოს. თუ გინდა რომ სიყვარული, მეგობრობა, ურთიერთობები უფრო და უფრო დროსთან ერთად გაძლიერდეს და არ დაიკარგოს.
მე იმას ვსარო ეთანხმები და უშვათ რომ ადამიანი შენია და მოხშა. შენია და უნდა ყველანაირი მიგიღოს, გაგიძლოს, აგიტანოს, გაფრთხილდები თუ განერვიულდები თუ იშხუბებ, ყველანაირი უნდა მიგიღოს. არ ეთანხმები მაგას, ძალიან დიდი შრომა უნდა ამ ყველაფერს. ჩვენ მე მაგალითად ისია ვფიქრობ, რომ ესეთი ვარ და ყველამ უნდა მიიღოს და თუ არ მიიღებენ ესეც, ეს ადამიანები მაშინ არ მინდა. მე ესე არ ვფიქრობ, პირიქით. რაღაცნაირად ერთმანეთს უნდა შევუწყოთ ხასიათი, ერთმანეთს უნდა გავუკოთ, გავითვალისწინოთ ერთმანეთის გრძნობები და აზრები, თუ მაგალითად ვიღაცა რაღაცა ჩემი აი ესეთი დამოკიდებულება არ მოსწონს, დავფიქრდი ამაზე, რაღაცა შევცვალო თუ არის შესაძლებელი და მოვიგოთ ერთმანეთს. მე ესე ვფიქრობ ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ პატივით შეეთ ერთმანეთის გრძნობებს და აზრებს. თუ არაფერი არ შავდება იმითი, რომ დაუშვათ ეს რაღაცა გადაწყვეტილება იქნება, თუ რაღაცა მიდგომა შეცვალო მე იმის გამო, რომ ვიღაცას არ ვაწყენიო და არ გავაფუჭო მასთან ურთიერთობა, კი ბატონო შეცვლი. დამეთანხმებით ყველა, რომ ჩვენ ისედაც მთელი ცხოვრება ვმუშაობთ საკუთარ თავებზე. აბა რაღაცა ჭირო არის, თუ მაგალითად იმას ვიტყვირო, როგორიც ვარ ესეთი ვარ და ძიო ყველამ უნდა მიიღოს და ვინც არ მიიღებს, კარგად იყვნენ, მაშინ სრულ ყოფილი ყოფილია. და აღარც არის იმისი თქმა საჭირო, რომ ჭირდება საკუთარ თავზე მუშაობა და გამოძიება. ხო ისე? მე ისე. რამდენი ხანია ესეთი ვიდეო აღარ ჩამიწერია. მომენატრა. ძალით ვეც ვერაფერს ვერ დაგეგმავდა, არც ვიცოდი თუ ამაზე უნდა მელაპარაკა, უბრალოდ შორენასთვის მიდოდა ჩემი ვიდეოდან მიიროცა თავისი ლამაზი კუსკუსა პატარა საყვარელი სახლი დავათვალიერე. ეხა შეგიძლია ჟანა ჩამოვიდე ჩემთან ადარჩეო მითბრალში. ძალიან მიყვარს, აი ძალიან, რა ვიცი რა. ხო და რა თქმა უნდა, მაგის დროც დადგება, რომ წავალ მასთან. რამდენიმე დღე დავშვენე, ჩავეწუწები. ხო და ამ მილოცას მოყვა მერე ეს საუბარი. ყველაფერი იქნება კარგად. რამაზად თავარია ჩვენ ყოველ დღე ჩვენი საქმე ვაკეთოთ და ჩვენი გასაკეთებელი ვაკეთოთ. ვეცადოთ, რომ თუ ვინმეს რამე ეშლება და გვაწყენინა რაღაცნაირად, გულში ეს ყველაფერი არ ჩავიდოთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ თვითონ გვაზიანებს. წყენა როცა გააქვს გულში, ეს შენ გაზიანებს. ამიტომ ვეცადოთ, რომ გული გვქონდეს ყველას მიმართ სუფთა, ვაპატიოთ. მე ვცდილობ, რომ ვაპატიო ყველას, თუ ვინმე რამე ის მე მაწყენია, თუმცა ყველა თავის ხაურს მიიღებს. მე ვაპატიებ თუ არ ვაპატიებ, მაინც მიიღებს ყველა თავის საზღაურს. გოგოებო, იცოდეთ, თქვენ აპატიებ და ის თავისი საქციელის როგორც იქცევა ვიღაცა თქვენ მიმართ, მაინც მიიღებს იმ საზღაურს.
ცუცუდათ მეკეთსაც. შეიძლება მე ადამიანს ვაპატიო და მასთან ურთიერთობის საფუძვლიანი არ მინდოდეს არასოდეს. ამაში ცუდი ვერაფერი არ არის, იქ რატო კიდე რო არ მატკინებ. უსამართლოს და უმიზეზო. მაგით. მაგრამ გული მქონდეს სუფთა დაწყნარებული. დამშვიდებული. როგორმა არ ქონდეს გულში არავის. ეს ჩემთვის არ. ამას მე ჩემთვის ვარ. და ღმერთთან ურთიერთობისთვის. შემი და ღმერთთან ურთიერთობისთვის ვარ. ჩემს დაკეთებული მურაბები არის უგემრიელეს იმ დღეს გავხსენით საზამთრო ძალიან გემრიელია ისიც ჰაროასავი ყვითელია წეს ვერაფერი ვერ გავაკეთებ აქ ვერც გავაკეთებ ხედავთ რემონტში რააცაც ეს ვაკეთებ ნენელა და რთულია რა თან რემონტი თან აქ რაღაცები აქ უკეთებ. შარშანდელი გაკეთებულები დედაჩემს. ჯემები ახლაც გააკეთე. ტომატებიც აქვს. ყველებიც აქვს. კამპოტებიც აქვს. წვნილებიც აქვს. რა ვიცი, ყველაფერი რამდენი წეს რომ ეყოფა, ყოფა არ ყველას. მაგაც და მეც. და მე მის სოფიში გავაკეთებ ცოტა რაღაცებს აუცილებლად. ეს თული შემოდგომა ქონდა, ხო იცი, ძალიან და შემოდგომი კეთდება ეს რაღაცები. ძალიან აი ბოლომდე როყაც ისეთი რთული წავედი ახლა გოპოებო მიყარხარც ძალიან მედი მაქვს რო ჩემი ვიდეო გაგამხნევებთ სტიმულს მოგცემთ სიკეთით დავიწყოთ ხოლმე ყოველი დილა ყველაზე ძალიან მინდა აი ეს ოთახი დაკეთდეს და გიაკიდე ჯერ იქით აკეთებს რაღაცებს, რა ვიცი და მე ბოლოს შეეს და რა ვიცი რა. ძალიან მინდა ეს ოთახი რო აი ეს ჩადეს ვიღაცა მომწერა შეათეთე მაინცო და მართალია, მაგრამ ერთს რა არის ჩამოყარო და ცოტა კარგად მინდა ბარემ გავაკეთო რომ მე ეს წარამარა კიდე რაღაცების გადაადგილება არ მომიწიოს ისე რომ ნორმალურად იყოს და გაძლიეროს. და ძალიან მინდა ეს ოთახი, მალე იქნება ალბათ ესეც. გაკეთდება. თან აქ რაღაცეები რო აგაზი და რაცა ბოლოსთვის მაინც მოვიტოვით რა. ხო, მაგას ვამბობდით რომ ვამბობდიო სიკეთით და ვიწყოთ ყოველი დილა, ყოველი დღე და ღმერთი არ მიგვატოვებს არასოდეს. მიყვარხართ ჩემო მეგობრებო. მე თქვენზე ვლოცულობ ყოველთვის. ჩემი გულები ხართ. მე ვისაც ვთვლი ჩემ მეგობრებად, ესენი ყოველთვის იქნებიან ჩემ გულში. იმიტომ რომ გავიცანი უკვე ისინი, ვიცი როგორებიც არის. მიყვარხართ და გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო. ჩემ მაყურებლებს ძალიან გაფასებთ. მე ბევრჯერ მიყვარხართ.
თქვენ ჩემნაირი ვიხარ, სხვანაირი ვერ გადაძლებს ჩემთან. ეხა TikTok-ზე რაღაცა ჰეითი წამოვიდა, ვფიქრობ, რომ მათ კომენტარების გახსნა არც ვირს. იმიტომ რომ სანამ გამიცნობენ, ვიცი რომ მე აღარ იქნება როგორც YouTube-ზე. გამიცნო ხალხმა აქ და ისიან ვინც ვარ და შეწყდა ჰეითი. აღარ არის, მაგრამ იქ რაღაცა ამ ყველაფრის ისა გადაღვა მომიწევს. თავიდან კომენტარები რომ ხოდეს გახსნილი, ამიტომ უნდა დავკეტო ხოლმე არ მაქვს ამ ყველაფრის რაღაცნაირად ხოვნა მოუშვა შენამდე, რაღაცნაირად უკითხულობ ხო, მოდის გინდარგი და მოდის და მე გტკენს მაინც გინდარგი და გტკივა და აი ეს არ მინდა, აღარ მინდა. იმედენი გადავიტანე YouTube-ში, რომ თითქოს ამ ყველაფრის რა თქმა უნდა ამან გამაძლიერა, გამამაგრა, მაგრამ ვერავინ ვერ იტყვის, რომ ცოტათი პატარათი მაინც გული არ ეთკინოს რაცა ისეთზე, ჰეითი როცა არის. ხო და ვფიქრობ ხოლმე, რომ ჩავკეტო კომენტარები და ისე დავდო ვიდეოები, რა თქმა უნდა უკვე არ ვიტყვი TikTok-ზე. ვაკეთებ ნენელა ვეჩვევი. ერთი წუთი ძალიან ცოტაა ჩემთვის, კი, მაგრამ ვაკეთებ ცოტა რაღაცა პატარ-პატარა ვიდეოებს და ჩემმა ყურებელი YouTube-ისაც ძალიან ბევრმა მოწერა უკვე იქით, რომ გიპოვე ჯანა TikTok-ზე, გაგვეხარდი ძალიან და რა ვიცი, ვაგრძელებ იქითაც ჩემს საქმეს. რამდენი დღეა სულ 100 გამომწერი მყავს, 100 ავედი თუ 120-ა რაღაცა ესეთ, სხვათა შორის TikTok-ზე მალე ემატება. ხო, ისე. და ნახოთ რა იქნება. წავედი პეტროები და კარგად. მიყვარხართ ძალიან.